ქართული ოცნება სარეიტინგო კენჭისყრას თმობს ნაციონალური მოძრაობა ხმებს. პარლამენტის თავმჯდომარის განცხადებით სარეიტინგო კენჭისყრამ დაადასტურა, რომ არანაციონალი დეპუტატები არც მოფრენილან და არც გაფრენილან. ამაში ახალი არაფერია და ასეც უნდა ყოფილიყო. პრეზიდენტი სააკაშვილი ამბობს, რომ საქართველოს რუსეთი არ არის და აცხადებს, რომ ეს უნდა იყოს ნიშანი ქართული საზოგადოებისთვისაც და პრემიერისთვისაც. რა შეიცვალა დღეს საზოგადოებისთვის და რა შეიცვლება ხვალიდან ორი პოლიტიკური ძალის ურთიერთობაში? მთავარ კითხვას თინა ხიდაშელი უპასუხებს. გადაცემის მეორე ნაწილში რა მთავარი გამოწვევების წინაშე დგას ხელისუფლება? არმაზ ახვლედიანი გადაცემაში მთავარი კითხვა. თინა ხიდაშელი უპასუხებს მთავარ კითხვას პირდაპირ ჩართვა ქუთაისიდან საღამოშვიდობისა ქალბატონი თინა. მოგესალმებით და დავსვავ შეკითხვას. სარეიტინგო კენჭისყრის შედეგად საკონსტიტუციო ცვლილებებმა მიიღო 93 ხმა. 135 ხმა მიიღო რეალური შედეგი უკვე პირველი მოსმენით კენჭისყრაზე. საზოგადოება რას იღებს ამ შედეგით, რადგან მთელი დღის მანძილზე მოლოდინი იყო ძალიან მაღალი. ტექნიკური ხარვეზია, ხმის პრობლემა აქვს სტუმარს. მცირე ხნით გავალთ რეკლამაზე, სულ რამდენიმე წუთში დავბრუნდებით ეთერში უკვე ხარვეზების გარეშე იმედი მაქვს. თინა ხიდაშელი პასუხობს მთავარ კითხვას ქუთაისიდან. ქალბატონ თინა წეღან ვერ გაიგეთ და გავიმეორებ შეკითხვა. სარეიტინგო კენჭისყრამ აჩვენა 93 ხმა. 135 აჩვენა უკვე რეალურმა კენჭისყრამ. დღევანდელი შედეგით რას იღებს, რაც მთავარია საზოგადოება, რადგან მოლოდინი იყო ძალიან მაღალი ამ შედეგების მიმართ. მოგესალმებით, არა ვარ დარწმუნებული, რომ ზუსტად გავიგე შეკითხვა, მაგრამ კი, საზოგადოების მოლოდინი ნამდვილად ძალიან მაღალი იყო დღევანდელი დღის მიმართ. უამრავი ადამიანი გვირეკავდა მთელი დღის განმავლობაში, აღარაფერს ვამბობ, ბოლო 4 თვის განმავლობაში რამხელა იყო გამოხმაურება და ძალიან კარგია, მისასალმებელია, როდესაც ერთ-ერთი ყველაზე მთავარი გამოწვევა, რომელიც დღეს ჩვენი ქვეყნის მიმართ იდგა, დღეს დღის წესრიგიდან მოხსნილია. ჩვენ მივიღეთ ის შედეგი, რომელსაც გვეგმავდით, რომლის იმედიც გქონდა და რომლისთვისაც ამ 4 თვის განმავლობაში მცდელობა არ დაგვიკლია, რომ საქართველოს ავაცილეთ ძალიან სერიოზული პოლიტიკური კრიზისის საფრთხე. როდესაც დღეს მე მიხეილ სააკაშვილს ვუსმენდი და ალბათ თქვენც ვუსმენდით მას, კიდევ ერთხელ დავწმუნდი და დარწმუნებული ვარ, რომ იგივე იყო ძალიან ბევრი ადამიანის ემოცია, რამდენად მაღალი საფრთხის მატარებელი არის ეს კაცი და მისი განეიტრალება მოხდა, აი ამ საფრთხის განეიტრალება, რომელიც მისგან შეიძლება ქვეყანას დამუქრებოდა დღევანდელი კენჭისყრით. ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანი იყო ეს კენჭისყრა, ეს შედეგი და მე მინდა რომ ყველას მიულოცო, რომ 1 ოქტომბრის შემდეგ ეს იყო ერთ-ერთი ყველაზე დიდი გამარჯვება ქართული ოცნების გადადგმული ქვეყნის სტაბილურობისკენ და ქვეყანაში პოლიტიკური კრიზისის არ დაშვებისკენ. პოლიტიკური ნიუანსები ახლდა ამ 4 თვიან მარათონს ქალბატონო თინა. ერთი მხრივ კოალიცია ამტკიცებდა, თქვენი თანაგუნდელები ამტკიცებდნენ, რომ საკმარისი ხმები გქონდათ საკონსტიტუციო ცვლილებისთვის, ყოველ შემთხვევაში გუშინდელ დღემდე. მეორე მხრივ ნაციონალური მოძრაობა ამბობდა, რომ ისინი ერთიანი არიან და რომ არაპირებდნენ მიცემას საკონსტიტუციო ცვლილებებისთვის ხმების. მათაც შეცვალეს გუშინ ეს პოზიცია. ვინ მოიგო აი პოლიტიკური თვალსაზრისით ეს ორთაბრძოლა? ვინ მოახდინა ძალების უკეთ დემონსტრირება დღევანდელი დღით? ქვეყანა მოიგო ამ გადაწყვეტილებით და სწორედ ამას ვამბობდით ჩვენ პირველი დღიდან. ის რაზეც გვაკრიტიკებდნენ მუდმივად, იყო სინამდვილეში ყველაზე დიდი სიმართლე, რომელსაც ჩვენ ვამბობდით, რომ ეს გადაწყვეტილება არ ჭირდებოდა რომელიმე პოლიტიკურ პარტიას და არ ჭირდებოდა ქართულ ოცნებას. ეს გადაწყვეტილება ჭირდებოდა ქვეყნის უსაფრთხოებას და ქვეყანაში სტაბილურობას. ქვეყანაში იმ საფრთხეების არარსებობას, რომელიც მიხეილ სააკაშვილს შეეძლო შეექმნა. ამიტომ მოგებული ბუნებრივია ამ პროცესით არის ქართული სახელმწიფო და ქართული სახელმწიფო სტაბილურობა.
და ეს არის მთავარი, ეს არის მნიშვნელოვანი, ეს არის მიზანი, რომელისკენაც ჩვენ მივდიოდით. რაც შეეხება მათემატიკას, რიცხვებს, ვის რამდენი ქონდა, ჩვენ არასოდეს არ გვითქვამს, რომ ქართულ ოცნებაში გადმოდიოდნენ ნაციონალები. ჩვენ ვამბობდით, რომ ამ საკონსტიტუციო ცვლილებებს და ბევრჯერ გაიხსენეს ამ დღეების განმავლობაში ბიძინა ივანიშვილის ის ცნობილი პრესკონფერენცია, სადაც მან თქვა, რომ ეს ცვლილებები 130-140 ხმას მიიღებდა და ზუსტად ეს მოხდა დღეს. და რა თქმა უნდა, არც ერთ ადამიანს, რომელსაც ოდნავ მაინც რაციონალური აზროვნება შეუძლია, არ ქონდა იმის მოლოდინი, რომ ყველა ნაციონალი ქართულ ოცნებაში გადმობარგდებოდა და ამიტომ ვამბობდით ჩვენ 130 და 140 ხმას. ჩვენ იმას ვამბობდით, რომ ამ საკონსტიტუციო ცვლილებებს ექნება ბევრი ხმა, არა საკმარისი, არამედ ბევრი ხმა და აქედან მოდიოდა ეს რიცხვებიც, რომელიც ფაქტიურად პარლამენტის თვალშემადგენლობას ნიშნავდა. ამ 4 თვიანი მუშაობით, 4 თვიანი კამპანიით, რომელიც ჩვენ ჩავატარეთ ამ ცვლილებებთან მიმართებაში, დადასტურდა, რომ ჩვენ ვიყავით მართლები და ნაციონალურ მოძრაობას არ დაუტოვეთ არც ერთი შანსი, რომ მათ რაიმე სხვა ტიპის გადაწყვეტილება მიიღოთ კენჭისყრის დროს. ეს იყო ყველაზე უფრო მთავარი და მნიშვნელოვანი. აქ პოლიტიკურ გამარჯვებულებს და დამარცხებულებს არ ვითვლით. მე არ მინდა რომ დაიმსგავსოს ქართული ოცნება მიხეილ სააკაშვილის, რომელიც დღეს ამ სრულიად სამარცხვინო გამოსვლით წარსდგა საზოგადოების წინაშე. ეს იყო გამარჯვება ქართული სახელმწიფოს სტაბილურობისთვის. და ეს იყო ჩვენთვის მნიშვნელოვანი და მთავარი. მაშინ რატომ იყავით წინააღმდეგი სარეიტინგო კენჭისყრის, თუ კი მთავარი იყო საბოლოო შედეგი? იმიტომ რომ ეს იყო აბსურდი. იმიტომ რომ ეს იყო ცირკი, რომლის მოწყობასაც ითხოვდა ნაციონალური მოძრაობა. და მე დღესაც ვადასტურებ ამას. ეს არავის არაფერში არ ჭირდებოდა, როდესაც წინასწარ გაქვს ნათქვამი, რომ ხმას აძლევ, გავგებარია მაშინ რატომ ითხოვს სარეიტინგო კენჭისყრას. ასეთ რამეს არც ერთი ქართული კანონი არ იცნობს, მაგრამ ხელისუფლება იმისთვის არის ხელისუფლება და შესაბამისად ატარებს პასუხისმგებლობას, რომ ამ გაჟინიანებაში არ უნდა აყვეს არავის. და სწორედ ამიტომ იმის შემდეგ, რაც ჩვენ გვქონდა ყველა მცდელობა განვახორციელეთ, რომ გადაგვეთქმევინებინა მათთვის აი ეს ცირკი, რომელიც შემოგთავაზეს, ბუნებრივია, რომ იმის შემდეგ რაც ნათელი გახდა, რომ ისინი წინააღმდეგი იყვნენ ამისი და ითხოვდნენ, დაჟინებით ითხოვდნენ სარეიტინგო კენჭისყრას, ჩვენი ამოცანა იყო, კიდევ ერთხელ ვამბობ, რომ მიგვეღო ყველა ხმა მიეღო ამ ცვლილებას. და ეს მოხდა კიდევაც. ამიტომ გამარჯვებულებს როგორც წესით შედეგებით ითვლიან ხოლმე და გამარჯვებული არის ქართული სახელმწიფო ამ წუთის. ვინ მიიღო საბოლოოდ გადაწყვეტილება იმის შესახებ, რომ მაინც ჩატარებულიყო სარეიტინგო კენჭისყრა? ვიზე იყო ბოლო სიტყვა? რადგან თქვენი თანაგუნდელებიც პრინციპში ამბობენ იმას, რომ ყველა ერთ აზრზე არ იყავით ამასთან დაკავშირებით. ბოლო სიტყვა ვისი იყო? არა, ყველა ერთიანი არ ვიყავით ამასთან დაკავშირებით, უფრო მეც გეტყვით, მე ყველა ერთიანი ვიყავით იმასთან დაკავშირებით, რომ ყველაფერი გაგვეკეთებინა, რომ კიდევ ერთხელ გავიმეორებ ამ სიტყვას, ეს ცირკი არ შემდგარიყო დღეს პარლამენტში, რომელიც ისე ვამბობ, არაფრისთვის საჭირო არ იყო. თუ რამე ერთიანობაზე ალაპარაკი, ამას ჩვენ ერთიანი ვიყავით, ისევე როგორც ერთიანი ვიყავით იმ დებატების შემდეგ, როდესაც გამოჩნდა სრულიად ნათლად მათი ამოცანა აბსოლუტურად გაუგებარი, რა თქმა უნდა, იმის თაობაზე, რომ ყოფილიყო ეს სარეიტინგო კენჭისყრა. გადაწყვეტილება საბოლოო ჯამში მიიღო იმან, ვისაც კანონის მიხედვით ეკუთვნოდა ამ გადაწყვეტილების მიღება და პარლამენტის ხდომაზე დავით უსუფაშვილმა გამოაცხადა ეს გადაწყვეტილება, რომელიც პარლამენტის თავმჯდომარის მისაღები იყო, მაგრამ ჩვენ ყველა მოვისმინეთ მისი გამოსვლა, სადაც მან ისაუბრა იმაზე, რომ ბუნებრივია, საუბარი იყო პრემიერ-მინისტრთანაც, ისევე როგორც საუბარი იყო ჩვენთან უმრავლესობის წარმომადგენლებთან, მანამ სანამ ეს გადაწყვეტილება გახმაურდებოდა ხდომას. ქალბატონთინა, ერთი მხრივ საზოგადოება მთელი დღის მანძილზე უყურებდა გამოსვლებს ხდომაზე, სადაც მმართველი გუნდი ცდილობდა დაერწმუნებინა ოპოზიცია იმაში, რომ საბოლოოდ მიიღოთ ერთობლივი გადაწყვეტილება საკონსტიტუციო ცვლილებებთან დაკავშირებით. პროცესი გაიწელა მთელი დღის მანძილზე. საზოგადოებას დარჩა შთაბეჭდილება, რომ მიდიოდა კიდევ პარალელური კულუარული მოლაპარაკებები. შეგიძლიათ ეს დაადასტუროთ. რა ხდებოდა ამ დროს პოლიტიკურ კულუარებში? რატომ დაჭირდა ამ პროცესს ხედავდა? მე მგონი ამას პირდაპირ შეხედავდა ქართველი მაყურებელი, ყოველ შემთხვევაში მარხებზე, სადაც ეს მიდიოდა, სადაც შუქდებოდა დღეს პარლამენტის ხდომა, რომ რამოდენიმეჯერ ხდომათა დარბაზიდან გადიოდნენ როგორც უმრავლესობის წარმომადგენლები, ისე უმცირესობის წარმომადგენლები. ერთადერთი რაც ხდებოდა ის იყო, რომ ჩვენ ვცდილობდით მათთვის კიდევ ერთხელ აგვეხსნა, რამდენად აბსურდული იყო მათი მოთხოვნა, მაგრამ ისე ვამბობ, როდესაც საბოლოოდ გამოჩნდა, რომ ეს რაღაცა მათი ლიდერის გაჟინიანება იყო, რომელსაც ისინი წინააღმდეგობას ვერ უწევდნენ, შემდეგ ჩვენ მივიღეთ ეს გადაწყვეტილება. ქალბატონთინა, დღევანდელი პროცესიდან გამომდინარე, რა დასკვნას აკეთებთ ნაციონალურ გუნდთან დაკავშირებით?
ეს გუნდი არის დაშლილი თუ არ არის დაშლილი? თუ არის ერთიანი, რადგან პრეზიდენტი სააკაშვილი ბოლო დღეების მანძილზე მისი ნებისმიერი გამოსვლის დროს ცდილობს საზოგადოებას აჩვენოს ის, რომ გუნდი არის ერთიანი და პრინციპში სარეიტინგო კენჭისყრაც მისთვის იყო სწორედ ამის დემონსტრირება. სწორედ ეს დაადასტურდა დღეს და ჩვენ ზუსტად ამიტომ ვერ გავიგეთ, მე პირადად იმიტომ ვერ გავიგე სიმართლე რომ გითხრათ მათი ეს მოთხოვნა, ამ სარეიტინგო კენჭისყრის მოთხოვნით და ასეთი გაჟინიანებით მათ თავად დაადასტურეს, რომ გუნდში ერთიანობა არ აქვს და ერთმანეთს არ ენდობიან. ზუსტად ეს დადასტურდა დღეს ამ კენჭისყრით და საბოლოო ჯამში ჩვენი რაციონალური გადაწყვეტილების ერთ-ერთი мотиваცია ესეც იყო, რომ კიდევ ერთხელ საჯაროდ და ღიად დაგვენახებინა საზოგადოებისთვის, რომ არავითარი ერთიანობა მათ გუნდში არ არის, ისინი ერთმანეთს უბრალოდ არ ენდობიან, მათ სერიოზული პრობლემები აქვთ ერთმანეთთან გუნდის შიგნით და სწორედ ამისი ეშინოდათ. და ეს შიში მათ ძალიან ღიად და ნათლად გამოაჩინეს, გამოავლინეს ბოლო 2 დღის განმავლობაში. სხვა შემთხვევაში თუ ისინი ესეთი ერთიანები იყვნენ, ერთი, მეორე, ამ თვეების განმავლობაში აცხადებდნენ, რომ არაპირებდნენ კენჭისყრაში მონაწილეობას და საკონსტიტუციო ცვლილებებისთვის ხარის დაჭერას და მესამე, სააკაშვილი გუშინდლამდე აცხადებდა, რომ მათთვის ეს იყო აბსოლუტურად მიუღებარი, გაუგებარი გადაწყვეტილება, რასაც საკონსტიტუციო ცვლილებებისათვის ხარდაჭერის დროს ჩვენ ვითხოვდით, გაუგებარია, რატომ პირდაპირ კენჭისყრაზე არ მიიღეს მონაწილეობა, ხო? თუ ესეთი ერთიანი იყვნენ, მაშინ არ მიიღებდნენ მონაწილეობას კენჭისყრაში და ჩავარდებოდა საკონსტიტუციო ცვლილებები. მაგრამ ზუსტად იმიტომ, რომ მათ ჩვენზე კარგად იცოდნენ, რომ საკონსტიტუციო ცვლილებები მაინც გადიოდა, დასჭირდათ მათ აი ეს პროცედურული თემის გამოყენება. სწორედ ამ ახირებით, ასე ვთქვათ, დაადასტურეს მათ, რომ გუნდში აქვს სერიოზული პრობლემები, აქვს სერიოზული ბზარი და სწორედ ამ ბზარის უნდობლობის გამო და ამ ბზარის არსებობის გამო ჭირდებოდათ მათ ის, რომ პირდაპირ კენჭისყრაზე არ გამოჩენილიყო რამდენად დიდი არის ეს ბზარი. ჩვენი ამოცანა არ არის ნაცმოძრაობის ბასთან ბრძოლა, მათი რაღაცაში გადარწმუნება, ჩვენ რა თქმა უნდა ამას ყოველთვის შევასწრებთ და ცდილობას არ დავაკლებთ, მაგრამ საბოლოო ჯამში ჩვენი ამოცანა არის შედეგის მიღება. ზუსტად ამიტომ მიიღო პარლამენტის თავმჯდომარე მის გადაწყვეტილება, რაც მიიღო. ეს ალბათ არ არის. ყველაფერი კარგად გამოჩნდა სხდომის დროს, ყველაფერი ნათელი იყო, გამჭვირვალე და სწორედ იმის შემდეგ, რაც ყველაფერი გამოჩნდა და დადასტურდა, რეალურად რამდენად მაღალი იყო მათი შიში ამ ბზარის საზოგადოების წინაშე უკვე ტაბლოზე დაფიქსირებასთან მიმართებაში, ამის შემდეგ რაც ეს სრულიად ტრანსპარენტული და გამჭვირვალე იყო, ჩვენ მათ მივეცით საშუალება პროცედურული წესის გამოყენების. ეს ალბათ არ არის ის ერთადერთი საკონსტიტუციო ცვლილება, რომლის მიღებას თქვენ მოგიწიათ სწორედ ამ პოლიტიკურ ვითარებაში. ახლა რა უნდა მოხდეს? ყოველ ჯერზე, როდესაც საკონსტიტუციო ცვლილებაზე მიდგება საქმე, ან სულად საკონსტიტუციო მოდელის შეცვლაზე, გამოიყენებთ სარეიტინგო კენჭისყრის პროცედურულ მეთოდს? არ ვიცი, ეს ასე იქნება თუ არ იქნება, ეს ახლა ძალიან რთული სათქმელია, თუმცა კიდევ ერთხელ გეუბნებით, ჩვენი ამოცანა არ არის პროცედურებში ავყვეთ მათ და გაჟინიანებაში ავყვეთ, ჩვენი ამოცანა შედეგი დადგეს და გარწმუნებთ, რომ ჩვენ მოვახერხებთ, ისევე როგორც ხვალ სხდომაზე მთელი საქართველო ნახავს, რომ საერთო სასამართლოების შესახებ კანონში შევა ისეთი ტიპის ცვლილებები, რომელიც უზრუნველყოფს გააჩენს შესაძლებლობას უფრო სწორად სასამართლოს დამოუკიდებლობის ამ ქვეყანაში, ზუსტად ესე ყველა სხვა გადაწყვეტილება, რომელიც პრინციპული და მნიშვნელოვანი იქნება ჩვენი ქვეყნის მომავლისთვის, ჩვენ სამშობლოში დემოკრატიის გადარჩენისთვის და ჩვენი მოსახლეობის ინტერესების დაცვისთვის იქნება მიღებული პარლამენტის მიერ. ხან ასეთი პროცედურით, ხან სხვანაირი პროცედურით, ჩვენ რაციონალურად დავითვლით ყველაფრის შედეგებს და იმის მიხედვით მივიღებთ გადაწყვეტილებებს, რომ შედეგი არ დაზარალდეს. საკონსტიტუციო მარათონი პრინციპში როგორც ჩანს დასრულდა, ახლა საინტერესოა რა პოლიტიკური პროცესი დაიწყება ხვალიდან. რა გამოწვევების წინაშე დგას მმართველი ძალა, თუმცა მთავარ კითხვას თინა ხიდაშელი პასუხს გასცემს სარეკლამო ბლოკის შემდეგ გადაცემაში რეკლამის დროა. თინა ხიდაშელი პასუხობს მთავარ კითხვას, ქალბატონ თინა, გავიმეორებ შეკითხვას, დასრულდა პრინციპში საკონსტიტუციო ცვლილებებთან დაკავშირებით ყველანაირი პროცესი ძირითადად დასრულდა. რა იწყება ხვალიდან? რა გამოწვევები დგას თქვენ წინაშე? ხვალ ჩვენ ძალიან მნიშვნელოვანი კანონპროექტების განხილვების წინ ერთ-ერთი ყველაზე უფრო მთავარი ეს არის სასამართლოების შესახებ კანონი.
და ჩვენ გავაგრძელებთ ჩვეულებრივ რეჟიმში მუშაობას. მე ვფიქრობ, რომ ერთ-ერთი ყველაზე მთავარი ამოცანა ამ წუთის შესრულებულია, მიღწეულია. ქვეყანა ძალიან ბევრი სხვა გამოწვევის წინაშე დგას. სასამართლოს დამოუკიდებლობის უზრუნველყოფა ერთ-ერთი მათგანია და ძალიან ბევრი სხვა კიდევ და ბუნებრივია, რომ ჩვენ ჩვეულებრივ რეჟიმში გავაგრძელებთ საქმიანობას იმისათვის, რომ რაც შეიძლება სწრაფად დავამთავროთ ყველა ის კანონპროექტი, რომელიც პირველადი მნიშვნელობის და სასწრაფოდ განსახორციელებელია. გარდა ამისა, ხვალ რამოდენიმე სამინისტროს წარმომადგენელი ჩამოდის პარლამენტში, სადაც რეგიონალური პროექტები უნდა განვიხილოთ და ასე შემდეგ. ცხოვრება გრძელდება ჩვეულებრივ პოლიტიკურ რეჟიმში, ზედმეტი ნერვიულობის და დაძაბულობის გარეშე, რაც აქამდე არსებობდა მოსახლეობის მნიშვნელოვანი ნაწილისთვის, აი იმ საფრთხის გაცნობიერებით, რაც მიხეილ სააკაშვილს შეეძლო ქვეყნისთვის შეექმნა. მთავარი გამოწვევაზე პასუხი გაცემულია. მიხეილ სააკაშვილისგან მომდინარე საფრთხე ქვეყანას აცილებული აქვს. ისე რომ 1 ოქტომბერი შეგვიძლია ვთქვათ, რომ დღეს დამთავრდა. 1 ოქტომბრის შედეგი დღეს საბოლოოდ მიიღო ქართულმა საზოგადოებამ, როდესაც ხელისუფლება შეცვლილია ერთის მხრივ და მეორეს მხრივ ის ადამიანი, რომელიც პრეზიდენტად მუშაობს, განეიტრალებულია ყველა ხიფათი, რომელიც მისგან შეიძლება მოდიოდეს. რა შეიცვლება თქვენი და ნაციონალური მოძრაობის ურთიერთობაში, რადგან გადავლახავ ბარიერად რჩებოდა სწორედ საკონსტიტუციო ცვლილებების მიმართ დამოკიდებულება. იყო საუბარი, იყო მოთხოვნები ნაციონალური მოძრაობის მხრიდან თვეების მანძილზე იმისთვის, რომ დაეთმოთ თავიანთი ხმები, ისინი ითხოვდნენ მაგალითად პოლიტიკურ ამნისტიას. დღეს რა შეიცვლება თქვენს ურთიერთობაში? კოაბიტაციის პროცესი ახლა რეალურია, რომ შედგეს? პარლამენტში კოაბიტაციის პროცესის პრობლემა არ ქონია პრინციპში, შეგვიძლია თამამად ვთქვათ, იმიტომ რომ ბევრი კანონი გადიოდა ორივე პარტიიდან დეპუტატების მხარდაჭერით. მე ვფიქრობ, რომ ეს ასევე გაგრძელდება, თუმცა ეს მათი გასაკეთებელი არჩევანია, მე არ ვიცი ისინი ხვალიდან როგორ მოიქცევიან, მაგრამ კიდევ ერთხელ ვამბობ, არც ერთ მნიშვნელოვან საკანონმდებლო ცვლილებას, არც ერთ მნიშვნელოვან პროექტს ქვეყანაში საფრთხე არ ემუქრება. ყველაფერი სწორედ იმ გეგმით განხორციელდება, იმ საკანონმდებლო გეგმით, რომელიც ქართულმა ოცნებამ წარადგინა ამ სესიის დასაწყისში. ამიტომ რაიმე განსაკუთრებულ ცვლილებებს მე არ ველოდები პარლამენტში, საპარლამენტო საქმიანობაში. თუმცა საკონსტიტუციო პროცესი არ დამთავრებულა, ჯერ კიდევ 2 კენჭისყრა გვაქვს წინ, მაგრამ რეალურად შეგვიძლია ვთქვათ, რომ ეს უკვე მომხდარი ფაქტია. რაც შეეხება სამართლიანობის აღდგენას, საზოგადოებას ხშირად რჩებოდა შთაბეჭდილება, რომ რაღაც შემთხვევაში ხელისუფლება იჩენდა ლოიალობას იმის გამო, რომ პრეზიდენტს ჰქონდა ძალიან კონკრეტული საკონსტიტუციო ბერკეტი. დღის შემდეგ ამ თვალსაზრისით შეიცვლება თუ არა რაიმე? არა, ამ თვალსაზრისით მე ვფიქრობ, სწორედ პრობლემა არ იყო, იმიტომ რომ სამართლიანობის აღდგენის ნაწილში მთავარი სიტყვა ეკუთვნის სამართალდამცავებს, პროკურატურას პირველ რიგში და მეორე სასამართლო ხელისუფლებას. სწორედ აი მეორე ნაწილის გაჯანსაღებისთვის ჩვენ ძალიან ქმედით ნაბიჯებს გადავდგავთ ხვალ მეორე მოსმენით სასამართლოების კანონში ცვლილებების მიღებით. სამართალდამცავები მოწოდების სიმაღლეზე არიან, აქტიურად მუშაობენ, თუმცა რა თქმა უნდა პრობლემები არის სასამართლოში. გარდა ამისა, პარლამენტში შემოვა ძალიან სწრაფად იმედი მაქვს მართლმსაჯულების ხარვეზების დამდგენი კომისიის შესახებ კანონპროექტიც, რომლითაც გაცილებით უფრო მეტ ადამიანს გაუჩნდება იმის შესაძლებლობა, რომ დაამტკიცოს საკუთარი სიმართლე. დღეს რეალურად პრობლემას ქმნის ის, რომ მოქმედი კანონმდებლობიდან გამომდინარე, ჩვენ ვერ ვეხებით ძალაში შესულ განაჩენებს, ძალიან ბევრ ათასობით უკანონო განაჩენს, რომელიც გამოტანილი იყო ამ ქვეყანაში და სწორედ ამიტომ მნიშვნელოვანია, რომ რაც შეიძლება სწრაფად იუსტიციის სამინისტრომ უკვე ოფიციალურად წარმოადგინოს პარლამენტში ეს კანონპროექტი, რომ უახლოეს სესიებზე მოხდეს მისი დამტკიცება. ერთ-ერთი მთავარი შემაფერხებელი სამართლიანობის აღდგენის გზაზე სწორედ აი ამ მექანიზმის არარსებობა და დარწმუნებულია, რომ პარლამენტი ზუსტად ისეთივე მოწოდების სიმაღლეზე აღმოჩნდება ამ კანონის მიღების დროს და ფორსირებულად დაჩქარებული ტემპით მივიღებთ ჩვენ ყველა კიდევ ერთხელ ვამბობ საკანონმდებლო ცვლილებას, რომელიც ამ გზაზე დღეს წინაღობას ქმნის. თავიდან, როდესაც დაიწყეთ ლაპარაკი წლის დასაწყისში საკონსტიტუციო ცვლილებებზე, პარალელურ რეჟიმში ლაპარაკი იყო იმაზე, რომ ქუთაისიდან უნდა გადმონაცვლებულიყო პარლამენტი და აღარ უნდა ყოფილიყო მისი ადგილსამყოფელი შეზღუდული. ამოვარდა ეს საკითხი დღის წესრიგიდან?
არავითარ შემთხვევაში ეს საკითხი დღის წესრიგში რჩება და მას აუცილებლად მიიღებს საქართველოს პარლამენტი, ამას სრული გარანტიით გეუბნებით. უბრალოდ მისი დაჩქარებული წესით მიღების საჭიროება არ დგას იმ მარტივი მიზეზის გამო, რომ დღესაც რომ მივიღოთ ჩვენ ეს ცვლილება, წლის ბოლომდე ქუთაისთან თბილისში პარლამენტი მაინც ვერ გამოვა, იმის გამო, რომ მდგომარეობაშიც არის თბილისში პარლამენტის შენობა. იმის შემდეგ, რაც ჩატარდა ექსპერტიზა, დაიდო დასკვნები, სრულიად ნათელია, რომ საკმაოდ დიდი სამუშაოებია აქ ჩასწარებული. თქვენ იცით იმ მავნებლობის შესახებ, რომელიც მიხეილ სააკაშვილმა თბილისის პარლამენტის შენობაში განახორციელა, როდესაც ის ფაქტიურად გამოშიგნულია, თუ შეიძლება ეს სიტყვა გამოვიყენოთ, ამიტომ არანაირი ფორსირება და სისწრაფე ამ ცვლილებას არ აქვს, ამიტომ ჩვენ მას განვიხილავთ იმ სხვა დანარჩენ საკონსტიტუციო ცვლილებებთან ერთად, რომელიც გაზაფხულის განმავლობაში მომზადდება საქართველოს პარლამენტში. ამერიკის ელჩი იმყოფებოდა ქალბატონ თინა დღეს პარლამენტში, მან კომენტარიც გააკეთა საკონსტიტუციო ცვლილებებთან დაკავშირებით, მანამ ვიდრე კენჭისყრაზე დადგებოდა ეს საკითხი და თქვა, რომ საკონსტიტუციო ცვლილებების შინაარზე ორივე მხარეთან ხმდება, მაგრამ თითოეული ცდილობს საკუთარი ამორჩევლის ინტერესები დაიცვასო. ეს არ არის პირველი შემთხვევა, როდესაც კრიტიკულ მომენტში ამერიკის ელჩი არის ხოლმე კონკრეტულ ადგილას. მან შეასრულა რაიმე როლი ორი პოლიტიკური ძალის ურთიერთობაში, კონკრეტულად საკონსტიტუციო ცვლილებებთან მიმართებაში. დღეს იყო ამერიკის ელჩის მოსმენა საგარეო ურთიერთობათა კომიტეტში, ძალიან საინტერესო დიალოგი გაიმართა, ძალიან მნიშვნელოვანი ჩემი აზრით. ჩვენ ვილაპარაკეთ ყველა საკითხებზე, გამოწვევებზე, რომელიც ქართული სახელმწიფოს წინაშე დგას და იმ როლზე, რომელსაც ამერიკის შეერთებული შტატები უკვე 2 ათეული წელია დადებით როლზე, რომელსაც ეს ქვეყანა თამაშობს ჩვენი ქვეყნის განვითარებისთვის. ეს იყო მიზეზი, რატოც ბატონი ნორლანდი იმყოფებოდა საქართველოს პარლამენტში დღეს. ანუ არანაირი მონაწილეობა მას არ მიუღია საკონსტიტუციო პროცესში. მაგალითად, მონაწილეობა, რომ დაერწმუნებინა ნაციონალური მოძრაობა საქართველოს პარლამენტში. მე გითხარით ის რატომაც იყო ის დღეს საქართველოს პარლამენტში. კარგი, ძალიან დიდი მადლობა, რომ დაგვითმეთ დრო. თინა თინხიდაშელი გვერდთვებოდა. დიდი მადლობა, ეკა პირიქით. თინა თინხიდაშელი გვერდთვებოდა ქუთაისიდან გადაცემაში. რამდენიმე წუთში მთავარ კითხვას არმაზ ახვლედიანი გასცემს პასუხს. არმაზ ახვლედიანი პასუხებს მთავარ კითხვას საღამოშტობის საღამოშტობის. დღევანდელი დღით უნდა დავიწყოთ უბრალოდ პროცესით, რომელსაც მთელი დღის განმავლობაში საზოგადოება ადევნებდა თვალყურს პარლამენტში. რისი დემონსტრირება მოხდა დღეს? ეს იყო 4 თვიანი მარათონის დასასრული. ეს იყო ამ მარათონის ლოგიკური დასასრული. გარწმუნებთ, რომ არავინ ერთი კვირის შემდეგ, ერთი თვის შემდეგ აღარ მოიკითხავს იმას, როგორი წესით ჩატარდა კენჭისყრა და საიდან მოვიდა ეს სრული 135 ხმა. გადაწყვეტილება მიღებულია, ძალიან მნიშვნელოვან საფრთხეს მე ვიტყოდი გადაურჩა დღეს საქართველო, თანამედროვე საქართველო და ყველა საუბარი იმაზე ამ კენჭისყრის, მნიშვნელოვანი კენჭისყრის და გადაწყვეტილების შემდეგ, რომ დღეს დაიბადა თითქოს ახლად ნაციონალური მოძრაობა, რომ ეს იყო დემონსტრირება ამ პოლიტიკური ძალის სიმტკიცის, ერთიანობის, არნახული ძლევამოსილების, რომ მართველი ძალა არის უზურპატორი და ცდილობს ფეხქვეშ გათელოს დემოკრატია საქართველოში და ეს ყველაფერი ხდება სწორედ კენჭისყრის შემდეგ. თქვენი შეფასებები აგრეთვე მოისმინეთ, რა თქმა უნდა. რბილად რომ ვთქვათ, უცნაურია და მე მაძლევს იმის თქმის საშუალებას, რომ რეალურად არაფერი არ შეცვლილა. რისი დამადასტურებელი იყო? რის სადემონსტრაციო დაჭერდა სარეიტინგო კენჭისყრა ერთი მხრივ ნაციონალურ მოძრაობას და მეორე მხრივ რატომ იყო ქართული ოცნება წინააღმდეგი ბოლო წუთამდე? გასაგებია საკანონმდებლო ნიუანსები, მაგრამ ცხადია, რომ ეს არ იყო მთავარი. საკანონმდებლო ნიუანსები ცხადია, არ იყო მთავარი. აქ მთავარი იყო ის, რა სურდა ნაციონალურ მოძრაობას და მეორე მხრივ რა სურდა მმართველ ძალას. მმართველი ძალისთვის მნიშვნელოვანი იყო გადაწყვეტილების მიღება მარტივად რომ. მაშინ რატომ არ დათანხმდნენ სარეიტინგო კენჭისყრას? რა მნიშვნელობა ჰქონდა შედეგს? თუკი მთავარი იყო საბოლოო შედეგი. სწორედ იმიტომ რომ საბოლოო შედეგი იყო მთავარი, ეს გადაწყვეტილება ასე იქნა მიღებული, რაც შეეხება ნაციონალურ მოძრაობას, მისთვის თქვენ ალბათ დამეთანხმებით, მთავარი იყო საკუთარი სახის შენარჩუნება ამ ეტაპზე.
ეს ასე თუ ისე მოხერხდა, მე ვიტყოდი, მაგრამ იმ კომენტარებით, იმიტომ დავიწყე საუბარი პრეზიდენტმა რომ გააკეთა კენჭისყრის შემდეგ, რომ თითქოს და გამართლებული იყოს აი ეს ჩემი ნათქვამი, სწორედ რომ თითქოს და პრეზიდენტმა მე ვფიქრობ კვლავ დაადასტურა, რომ იგი არაადეკვატურად აფასებს მოვლენებს და რომ დღეს კი არ დაიბადა რეალურად ახალი ერთიანი ნაციონალური მოძრაობა, არამედ შეიძლება ითქვას დღეს ამ მნიშვნელოვანი კენჭისყრის შემდეგ გაფორმდა იურიდიულად, მე ასე ვიტყოდი და პოლიტიკურად ახალი რეალობა საქართველოში, რეალობა კი ასეთია, ხელისუფლებას დღევანდელს ამის შემდეგ გაცილებით უფრო მშვიდ პოლიტიკურ სივრცეში, გარემოში შეუძლია აწარმოოს საქმიანობა და ნაციონალურ მოძრაობას რაც შეეხება, რომელიც მაქსიმალურად იყო, არის და ხვალაც იქნება ორიენტირებული იმაზე, რომ ყველანაირად ყველა მეთოდით მოაგროვოს ქულები და არ დაგიდევთ იმას, სად არის სიმართლე და სად არა. ხვალაც ასეთივე სურვილი ექნება, მაგრამ ამის მიუხედავად მე ვერ ვხედავ ვერც დღევანდელ კენჭისყრაში მათი ჩართულობით და მონაწილეობით და ვერც მით უფრო პრეზიდენტის ასეთი უცნაური განცხადებებით, რომ ნაციონალურ მოძრაობას თუნდაც ერთი მხარდამჭერი მოემატოს ამ ყველაფრის შემდეგ. რა იცვლება ქართული ოცნებისთვის, მმართველი ძალისთვის, რადგან მთელი ამ თვეების მანძილზე ნებსით თუ უნებლიეთ ყურადღების ცენტრში იყო საკონსტიტუციო ცვლილებები და პროცესები ტრიალებდა სწორედ ამ ერთი კონკრეტული საკითხის გარშემო. თემა მოგვარებულია, თემა აღარ არსებობს. რა იცვლება ქართული ოცნებისთვის? ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენლებმა დღეს განაცხადეს, რომ ახლა ოცნებამ უნდა მიხედოს რეალური პრობლემების მოგვარებას, იმ დაპირებების შესრულებას, რომელიც მათ მისცეს ხმას ქართულ ხალხს არჩევნებამდე. კარგია შეხსენება ნაციონალური მოძრაობის მხრიდან. საერთოდ დღეს ნაციონალური მოძრაობა, დღეს არა, 1 ოქტომბრის შემდეგ ძალიან უცნაურად გამოიყურება. მე არაერთხელ მithქვამს და ახლაც გავიმეორებ, რომ არ იცოდე რა იყო ნაციონალური მოძრაობა 1 ოქტომბრამდე, იფიქრებ, რომ ეს არის რაღაც გამორჩეული პარტიული ერთობა, სადაც შეკრებილი არიან უაღრესად დემოკრატი მოღვაწეები და საერთოდ სანიმუშო პარტია არა მხოლოდ საქართველოს თანამედროვე ისტორიაში, არამედ მთელი ევროპისთვის, როგორც თავად ნაციონალებსაც უყვართ თქმა და გამეორება. მაგრამ 1 ოქტომბერი არავის დავიწყებია, არც არავის დაავიწყდება და ქალბატონო ეკა თქვენ დამეთანხმებით ალბათ, არა იმიტომ არ უნდა დავივიწყოთ 1 ოქტომბრამდელი სიტუაცია საქართველოში, რომ წყენის დავიწყება ვინმეს არ შეუძლია, რომ უსამართლობის დავიწყება არ შეგვიძლია, არამედ იმიტომ, რომ ეს არ განმეორდეს უბრალოდ. ყველაფერი ძალიან მარტივია. მე იმიტომ არ მინდა ამის დავიწყება, რომ არც დღევანდელმა და არც ერთმა მომდევნო ხელისუფლებამ საქართველოში არ გაიმეოროს რაიმე მსგავსი, მიახლოებულიც კი. დღეს კი ფაქტია, რომ ბურთი ახლა არის ქართული ოცნების მხარეს, ხომ ასია, მათზეა პასუხისგებლობა, მათ უნდა დაიწყონ ქმედება. ამაში გეთანხმებით, ნამდვილად ასეა და ახლა მე ვფიქრობ, უკვე ყოველი დღე, ყოველი საათი გადაუჭარბებლად შემიძლია ამის თქმა, მნიშვნელოვანია დღევანდელი ხელისუფლებისთვის 10 მაგად, 100 მაგად, არა მხოლოდ იმ კუთხით, რომ დაპირებები შესრულდეს სოციალური, ეკონომიკური, სხვა დაპირებები, სხვა ხასიათისა, არამედ იმიტომ, რომ მთავარი საკითხები მოგვარდეს ქვეყანაში. და თუნებას მომცემთ ორი სიტყვით გეტყვით, მაინც რა არის მთავარი საკითხი ჩემი აზრით. ეს ის საკითხია, რომლის გამოც 1 ოქტომბერს საქართველოს საზოგადოების დიდმა ნაწილმა ზურგი აქცია ერთიან ნაციონალურ მოძრაობას. როცა ეს პოლიტიკური ძალა და მისი მესვეურები პრეზიდენტის თამადობით წლების განმავლობაში ამკვიდრებდნენ უსამართლო სივრცეს ამ ქვეყანაში, უსამართლობას ქადაგებდნენ ერთს, აკეთებდნენ სხვას. აი, სწორედ იმიტომ
რომ ასეთი რამ არ განმეორდეს, მსგავსი ნიშნებიც კი ამის გამეორება შეიძლება მხოლოდ ალბათ კოშმარულ სიზმარში თუ ვინმეს წარმოუდგება, მაგრამ მსგავსი ნიშნებიც კი რომ არ იყოს, ამას ხაზს უსვამ, ხელისუფლებას მართებს ძალიან სწორი ნაბიჯების გადადგმა, ყველა კრიტიკული შენიშვნის გათვალისწინება და მე მათ შორის მაგალითად, ბოდიშომ გაგაწყვეტნეთ, მათ შორის მაგალითად ევროპის სახალხო პარტიის შენიშვნების გათვალისწინებაც? რადგან ჩვენ და შევეხოთ ევროპასთან შენიშვნა არის ჭკვიანური, მნიშვნელოვანი და დროული სახალხო პარტიიდან კი არა, საიდანაც არ უნდა მოდიოდეს, მადლობას ვეტყვი მე ჩემდა თავად ნებისმიერ ადამიანს თუ ორგანიზაციას სწორი, კარგი შენიშვნისთვის. მას მნიშვნელობა არ აქვს საიდან მოდის. ხა რაც შეეხება სახალხო პარტიას, ცალკე თემა თუ იქნება ამის დრო შეიძლება ორი სიტყვით ამასაც შევეხოთ, მაგრამ მე იმას მოგახსენებდით, რომ დღეს ხელისუფლების დღეიდან უпростоრად განსაკუთრებულად ხელისუფლების ყველა ნაბიჯს საზოგადოება, როგორც ქვეყანაში, ასევე ქვეყნის გარეთ დააკვირდება განსაკუთრებული ათვლის-წერტილია, მე შემიძლია ვთქვა, ეს კენჭისყრა რაღაც თვალსაზრისით, ნაციონალურ მოძრაობას ერთი მხრივ სულტყუილა აქვს იმის იმედი, რომ ამით მისთვის რამე შეიცვალა, არათუ არსებითად არაფერი არ შეიცვლება ეს გამორიცხული. თუმცა რატომ ნაციონალური მოძრაობა აღმოჩნდა ოპოზიციური ძალა, რომელმაც განაცხადა, რომ ქვეყნის ინტერესებიდან გამომდინარე ხმას უჭერს დემოკრატიულ საკონსტიტუციო ცვლილებას. ნაციონალური მოძრაობა ქალბატონო ეკა წლების განმავლობაში სწორედ რომ აცხადებდა, მხარს უჭერდა დემოკრატიას, მაგრამ აღრჩობდა დემოკრატიას საქართველოში. რეალურად დღეს ხელის აწევით ნაციონალურმა მოძრაობამ მხარი დაუჭირა ამ გადაწყვეტილებას, ჩემი აზრით, რამდენიმე მიზეზის გამო, მათ შორის ერთი მნიშვნელოვანი ისაა, რომ სხვა შემთხვევაში იგი რბილად რომ ვთქვათ, უხერხულ მდგომარეობაში აღმოჩნდებოდა პარტნიორებთან დასავლეთში და ძალიან ცუდ მდგომარეობაში საკუთარ საზოგადოებასთან ქვეყანაში. სხვა რომ არაფერი ვთქვა, ასე რომ ნაციონალურ მოძრაობას ის უნარი კი შერჩა ჯერ კიდევ, რომ თვითგადარჩენაზე და როგორც თავში გითხარით, საკუთარი სახის შენარჩუნებაზე ზრუნვა შეუძლია, ეს მას შეუძლია ბევრ სხვა, ასე ვთქვათ, მსგავს სიკეთესთან ერთად, ეს ცალკე თემა ახლა ამაზე საუბარი ალბათ არ ზღირს, მაგრამ გაცილებით მნიშვნელოვანია, რაზეც თავში მოგახსენებდით, რომ ხელისუფლებამ მოახერხოს და მე მჯერა რომ ის მოახერხებს, ყველა მნიშვნელოვანი, სწორი, კრიტიკული შენიშვნის გათვალისწინება ერთი მხრივ და მეორე მხრივ ამ ხელისუფლებამ და მე ვფიქრობ, რომ ეს უნარი მას ნამდვილად გააჩნია, უნდა მოახდინოს საკუთარი შეცდომების სხვადასხვა სახის, სხვადასხვა ხასიათის სიმძიმის თუ გნებავთ ასე ვიტყოდი, ამ შეცდომების დროულად აღნუსხვა და გამოსწორება. ეს ძალიან მნიშვნელოვანია. ახლა შეიძლება ვინმე მკითხოს, რა შეცდომებზეა საუბარი იმ ფონზე, რაც იყო თქვათ 1 ოქტომბრამდე. ცხადია მე არ ვადარებ, მადლობა ღმერთს, რომ ასეთი შედარებითი დახასიათების დრო არ დამდგარა და მე იმედი მაქვს არც დადგება, მაგრამ რომ არ დადგეს, სწორედ ამიტომ მართებს ხელისუფლებას ყველა თუნდაც უმნიშვნელო შეცდომის ყისიერად აღნუსხვა და გამოსწორება. ბატონო, რა არის მთავარი გამოწვევა ახალი ხელისუფლებისთვის? პირველი ქვეყნის შიგნით, მეორე ქვეყნის გარეთ. მე ვიტყოდი, რომ ის რაც ქვეყნის შიგნითაა, გაცილებით მნიშვნელოვანია და ჩვენ შემთხვევაში განსაზღვრავს, განაპირობებს ყველაფერს, რაც შეიძლება იყოს ქვეყნის გარეთ. ამის დასაბუთება რეალურად შესაძლებელია და შევეცდები ორი სიტყვით ახლა აგიხსნათ კიდეც. ხშირად ამბობენ, რომ საქართველოს საგარეო კურსი იცვლება, ან გადაიხარა ერთი მიმართულებიდან მეორე მიმართულებისკენ. ეს გარწმუნებთ, რომ ჩვენი ტიპის ქვეყნისთვის, ჩვენი გეოგრაფიისთვის, გეოპოლიტიკისთვის, ჩვენი მასშტაბისთვის, სხვა ფაქტორების გათვალისწინებით აგრეთვე არის ნაკლებად მნიშვნელოვანი
იმასთან შედარებით, რაც ხდება ქვეყნის შიგნით. ანუ ჩვენი საშინაო პოლიტიკა რეალურად განსაზღვრავს ჩვენს სახეს ქვეყნის გარეთ, განსაზღვრავს ჩვენს ადგილს რეგიონში და მსოფლიოში და აგრეთვე ყველა იმ პროცესის სიჩქარეს და ხარისხიანობას, რომელიც უკავშირდება ევროპასთან და საერთოდ დასავლეთთან ურთიერთობას და ასევე ურთიერთობების მოწესრიგებას რუსეთთან და ყველა სხვა მიმართულებით. ეს იმიტომ გითხარით ახლა ასე რომ თუ კი საქართველოს ვერ მოახერხებს ყველა საშინაო პრობლემის, მთავარი პრობლემის დროულად მოწესრიგებას და ჩვენ შეგვიძლია ჩამოვთვალოთ ეს პრობლემები. ჩამოთვლილი არის კიდეც ეს 2012 წლის ანგარიში ევროპის სამეზობლო პოლიტიკის განხორციელების რომლის პრეზენტაციაც დღეს გააკეთა ევროკავშირის ელჩმა. ძალიან კონკრეტული პრობლემებია ჩამოთვლილი, რა თვალსაზრისითაც საქართველოს საჭიროებს პროგრესს. ეს არის საარჩევნო კანონმდებლობაში ხარვეზების აღმოფხვრა, ეს არის მართლმსაჯულების სისტემის რეფორმირება, ეს არის პოლიტიკური мотиваციისგან თავისუფალი სისხლის სამართლებრივი დევნის უზრუნველყოფა და სხვა. მაინც რა არის განსაკუთრებით მნიშვნელოვანი თქვენ ბრძანეთ რომ ბმაში ერთმანეთთან საშინაო პრობლემების და გამოწვევების დაძლევა და დასავლეთთან ინტეგრაცია, ამ შემთხვევაში ევროპაზე ვსაუბრობთ. რა არის ყველაზე მნიშვნელოვანი იმისთვის რომ მივიღოთ ძალიან კონკრეტული შედეგი? პრეზიდენტი სააკაშვილი ხშირად ამბობს რომ გარკვეული შესაძლებლობები საქართველოს გაუშვა და გაშვებული შესაძლებლობების რიცხვში ის ასახელებს ხოლმე ვილნიუსის სამიტს, რომელიც ძალიან მალე უნდა ჩატარდეს. შესაძლო გაშვებული შესაძლებლობების რიცხვში. მაგრამ პრეზიდენტ სააკაშვილს ალბათ ჩემზე უკეთ ახსოვს, რომ ვილნიუსის სამიტამდე იყო სხვა არაერთი სამიტი მისი პრეზიდენტობის განმავლობაში, როცა საქართველოს რეალურად ხელიდან გაუშვა არაერთი შესაძლებლობა, სწორედ იმის გამო, რომ როგორც ჩვენს ტელემაყურებელს შესანიშნავად ახსოვს, ქვეყანაში დატრიალდა 7 ნოემბერი, 26 მაისი, ბევრი სხვა უკუღმართობა და თუ კი მე ვინმე მეტყვის, რომ სახალხო პარტიას თუ გამოურიცხავთ ამ შემთხვევაში ძალიან ტენდენციურად მოაზროვნე პოლიტიკოსთა ჯგუფს, ევროპა, პოლიტიკური ევროპა, ევროპული ინსტიტუტები გადაწყვეტილებებს რომ ღებულობენ და დასავლური ინსტიტუტები ზოგადად არ ითვალისწინებდა ოდესმე საქართველოში შიდა პოლიტიკურ უსამართლობას, უწესრიგობას, დემოკრატიასთან წრალად ყოფნას, მე მას ვერ დავეთანხმები. ითვალისწინებდა და სწორედ ამიტომ იყო, რომ ხშირ შემთხვევაში ჩვენი ინტეგრაციის პროცესი იყო შეფერხებული და რეალურად ვინც უყურებდა ამ პროცესს, ყველა ამბობდა იმას, რომ საქართველოში არის ფასადური დემოკრატია და თუ კი ჩვენ ხმამაღლა და მკაფიოდ არ გვესმოდა ეს 1 ოქტომბრამდე, შესაძლოა ეს იმით ავხსნათ, რომ ერთი მხრივ დასავლეთში ქონდათ იმედი, რომ ეს გამოსწორდებოდა ადრე თუ გვიან, ბოლოს და ბოლოს არჩევნები იყო კარს მომდგარი და მეორე მხრივ ისიც უნდა გავითვალისწინოთ, რომ პირდაპირ ასე ვთქვათ, პოლიტიკურ ომს არავინ არ იწყებს დღეს მსოფლიოში, ყოველ შემთხვევაში ევროპის კონტინენტზე და სხვა მეთოდები არსებობს ამისთვის, ამიტომაც ეს მხოლოდ იმის არგუმენტად, რატომ არ იბრძოდა ვთქვათ ხმალაღმოღებული აქამდე დემოკრატიული ევროპა საქართველოში არადემოკრატიული პროცესების რატომ არის დღეს ბატონო ორმას კრიტიკა უფრო მეტი, ვიდრე იყო ოქტომბრის არჩევნებამდე? ნუ ერთი მხრივ ბევრი ვერსია აქვთ ექსპერტებს ამათთან დაკავშირებით, მე თქვენი მაინტერესებს. ერთი მხრივ ის რომ კრიტიკა ბლომადაა, შეიძლება ჩვენ ჩავთვალოთ მართლაც პოზიტიურ ელემენტად, იმიტომ რომ ამ კრიტიკის ქარცეცხლში არაძლევ თავისუფლებას რომ მოდუნდე. ეს არის მუდმივი ცივი შხაპი, რომელიც ზოგჯერ მოსაწყენიცაა, მაგრამ ასეთი ცივი შხაპის პირობებში ყოფნა გაცილებით უფრო სასარგებლოა, ვიდრე როცა ტაშს გიკრავენ ყველა მხრიდან, როგორც ეს ხდებოდა წლების განმავლობაში ნაციონალური მოძრაობის მმართველობისას და ამ დროს ნაციონალურმა მოძრაობამ ამ ფასადს მიღმა იმდენი უკეთურება ჩაიდინა, იმდენი რამ დამართა ქვეყანას, რომ ბოლოს ერთბაშად ამან ამოხეთქა და დასავლეთის რეაქციამაც არ დააყოვნა, მაგრამ რაც მთავარია, არ დააყოვნა ჩვენი ხალხის სწორმა გადაწყვეტილებამ 1 ოქტომბერს. და სწორედ იმიტომ, რომ ეს არანაირად არც ერთი ფორმით აღარ გამეორდეს, კვლავ გავიმეორებ, დღეს ყველა
მოქალაქეს ამ ქვეყანაში უპირველესად მართებს გაცილებით უფრო მეტი პასუხისმგებლობა, ჩვენ არ უნდა მივცეთ უფლება ერთმანეთს არავის ამ ქვეყანაში, არც ერთ პოლიტიკურ ძალას, არც ერთ ხელისუფლებას, არც ერთ დროში, რომ შეცდომებმა ისეთი ხასიათი მიიღოს, რომ რაღაც მომენტში მათი გამოსწორება იყოს ძალიან რთული, რომ არ ვთქვა, შეუძლებელი, როგორც ეს მოხდა ნაციონალური მოძრაობის შემთხვევაში. რა შეიძლება იყოს ასეთი შეცდომა? რას გულისხმობთ? ადამიანის უფლებების დარღვევას ისეთ სერიოზულს, როგორც იყო მართლა წინა ხელისუფლების პერიოდში გულისხმობ იგივე 26 მაისს, 7 ნოემბერს და ასე შემდეგ. ამას გულისხმობ თუ სხვა სახის ასეთ რამეს რომ გითხრათ ეხლა ობიექტურად, აი ძალიან მინდა რომ ჩემს თავს შევეწინააღმდეგო და ვიყო ძალიან კრიტიკული, მაგრამ ახლა ტყუილი არ შემიძლია გითხრათ და ამიტომაც ვერ ვიტყვი რომ ამ ტიპის რაღაც ანომალიების გამეორების შესაძლებლობას ვხედავ, ნამდვილად ვერ ვხედავ. დღეს თავად საქართველოა სხვა არ არის ეს გადაჭარბებული შეფასება, ძალიან გაიზარდა ჩვენი საზოგადოება და 1 ოქტომბრის შემდეგ მე პრაქტიკულად ვერ ვხედავ იმის შანსს, რომ ასეთი რამ ვინმემ გაბედოს. არა მხოლოდ დღეს, სხვა დროს მომავალში, სხვა ხელისუფლებამ. საზოგადოება ამის უფლებას შესაძლოა აღარავის მისცემს, მაგრამ ეს არ არის საკმარისი პირობა, დღევანდელი ხელისუფლება ამის მნიშვნელოვან გარანტიებს იძლევა, რომ ასეთი რამ არ მოხდება. მაშინ რაზე ვსაუბრობთ და რა ტიპის საშიშროება შეიძლება არსებობდეს. აქ საუბარია იმაზე, ჩემი აზრით, უპირველესად, რომ იყოს ზედმიწევნით დაცული სამართლიანობა. ეს არის მნიშვნელოვანი რამ. ხშირად გამარჯვებულ ძალას, ან გამარჯვებული ძალის მიღმა მდგომ სხვადასხვა ძალებს. ამ ძალის ქვეშ, ასე ვიტყოდი, სხვადასხვა პოლიტიკოსებს, სხვადასხვა დონისა, მიაჩნიათ, რომ აი იქნებ დადგა დრო, რომ ჩვენ სადღაც ჯერ კიდევ ასე თუ ისე მღვრიე წყალში თევზი დავიჭიროთ, ხელი მოვითფოთ. ეხლა ეს ერთი მხრივ შეიძლება თანდევი პროცესი იყოს ყოველთვის ხელისუფლების ცვლილების დროს, ჩვენი ტიპის ქვეყნებში, ცხადია, ნორმალურ დემოკრატიებში ასეთი რამ უბრალოდ გამორიცხულია, შეუძლებელია, მე ვიტყოდი. ასე რომ აი ამის პრევენცია უნდა მოხდეს პირველ რიგში, რომ არც ერთ მოხელეს, დიდ მოხელეს უпростоრად. არც ერთ პოლიტიკოს არ გაუჩნდეს ცდუნება, რომ უსამართლოდ მოეპყროს თუნდაც იმ ადამიანებს, ვინც გუშინ თავად იქცეოდა უსამართლოდ. ეს ძალიან მნიშვნელოვანია მერწმუნეთ. მე სხვათა შორის იმასაც გეტყვით, რაღაც ეს კითხვა დაისვა, რომ არაერთი ფაქტი ვიცი, როდესაც სხვადასხვა უწყებაში დღეს ამ ხელისუფლების პირობებში უსამართლოდ მოექცენ საშუალო რგოლის მოხელეებს. უსამართლოდ მოექცნენ. და თუ შეგიძლიათ უფრო მეტად დააკონკრეტოთ. ეს ნიშნავს იმას, რომ ადამიანებთან, ვინც მუშაობდა წლების განმავლობაში ერთგულად და ვინც იყო პროფესიონალი, უარი ითქვა მუშაობის, შემდგომი მუშაობის თაობაზე, მხოლოდ იმ ნიშნით, ცალკეულ შემთხვევებში, რომ ვიღაცის კანისფერი არ მოეწონა, ასე ვთქვათ. ეს დაუშვებელია. ეს სახიფათო ტენდენცია. მე მეცაც გეტყვით. რამდენიმე დღის განმავლობაში მოხდა ისე, რომ ვიყავი ბათუმში. ესე გადაბმულად, დიდი ხანია არ ყოფილვარ აჭარაში 10 დღე ერთად. და მე გულწრფელად ვიტყვი და მე მინდა რომ ეს დღეს თქვა ხელისუფლების გასაგონადაც, რომ ძალიან არ მომეწონა პროცესები, რომელიც იქ მიმდინარეობს. კერძოდ არ მომეწონა ის, რომ დღეს ამ რეგიონში გამოკვეთილია რაღაც ახალი ძალა, რომელიც საკუთარ თავს აბრალებს, მე შემიძლია ესე ვთქვა, რომ ყველა გადაწყვეტილება მის მიერ უნდა იყოს მიღებული. ეს არის მე შემიძლია რა თქმა უნდა დავაკონკრეტო კიდეც, არაფერი აქ უჩვეულო არ არის, უბრალოდ გული მწყდება, მართალი რო გითხრათ, იმაზე ერთი მხრივ, რომ აი ამ ხელა
გამარჯვების შემდეგ, რაც იყო 1 ოქტომბერს, ამხელა შედეგის შემდეგ, რაც მიიღო ქართულმა ოცნებამ ხალხის დიდ ნაწილთან ერთად, დღეს კიდევ ვიღაცას, როგორც უკვე გითხარით თავში, ქართული ოცნების წარმომადგენლებს გულისხმობ. გამრუდებული იდეები აქვს და მიაჩნია, რომ ერთი კლანი შეიძლება მეორე კლანით შეიცვალოს. თქვენ ხვდებით მე რაზე ვსაუბრობ? თავი საზოგადოება მიხვდეს. საზოგადოება ჩვენზე კარგად ხვდება ამას სხვათა შორის. ეს არის დაუშვებელი და ექსპერიმენტების ჩატარების არათუ ფუფუნება. არანაირი უფლება არ აქვს დღეს. აქ ლაპარაკი იმაზე კი არ არის, რომ ვთქვათ, ნაციონალური მოძრაობა ცხადია ჩასაფრებული უყურებს ამას და შეიძლება რაღაც თვალსაზრისით სწორიც არის. მას მიაჩნია, რომ ოპოზიციაა, მე არ ვიმაჩნია, რომ იგი კლასიკური ოპოზიცია, მას ასე მიაჩნია, ჩასაფრებულია, მაგრამ ის კი ნამდვილად ვიცი, რომ ასეთი რამ არის დაუშვებელი უბრალოდ და არავის აქვს უფლება. ხედავთ თვითონ კოალიციის წიაღში? მე ვხედავ საფრთხეებს და მინდა გამოთქვა არა მხოლოდ იმედი, მე ამაში მართალია გითხრათ დარწმუნებულიც ვარ, რომ დღევანდელი კოალიცია შედგება ისეთი ძალებისგან და ისეთი კონკრეტული ადამიანებისგან, რომ არათუ მათ ინტერესებში არ შედის ასეთი სიმრუდე, რაც შეიძლება იყოს აქა-იქ უწყებებში ან ადგილებზე, არამედ სწორედ პოლიტიკური ბირთვი, პრემიერი თავად უპირველესად მის გუნდთან ერთად მოახერხებს და უახლოეს ხანებში ყველა ამ სიმრუდეს გამოასწორებს. იმიტომ რომ ამ გუნდმა პრემიერის თამადობით ყველაზე კარგად იგრძნო მაჯისცემა ქართველი ხალხისა 1 წლის თუ წელიწად ნახევრის წინ, მიიღო სწორი გადაწყვეტილება და მე ეჭვი არ მეპარება იმაში, რომ დღეს იგი ამ მაჯისცემას არანაკლებად გრძნობს და ძალიან კარგად გრძნობს და სწორად მიიღებს ასევე გადაწყვეტილებას და ამ გადაწყვეტილებებში როგორც უკვე გითხარით, მე გულისხმობ სხვადასხვა რგოლს, სხვადასხვა უწყებას, სხვადასხვა შრეს, მაგრამ ერთი კი არის, რომ ალბათ საჯაროდ უნდა ითქვას ეს ყველაფერი იმისთვის, რომ სათანადო რეაგირება. ცხადია უნდა ითქვას და მე ამიტომაც გეუბნებით თქვენ ახლა ამას საჯაროდ. მე მეტ კონკრეტიკას გულისხმობ, ბედნო არ მას. მეტ კონკრეტიკაზე არ ვიცი, რამდენად შევიკრიბეთ ჩვენ ახლა სასაუბროთ, მაგრამ თქვენ ჩემზე უკეთ ბრძანეთ, რომ მაყურებელი გაცილებით უკეთ ხვდება ახლა ჩვენ რაზე ვსაუბრობთ, რომელ უწყებებზეა საუბარი თუ გნებავთ აქ, დედაქალაქში, ან რაზეა საუბარი, როცა მე თქვენ ბათუმზე გელაპარაკებოდით. ეხლა ბათუმს კონკრეტულად და აქაც უწყებებს, იმიტომ რომ მე უკვე 15 წელზე მეტია დედაქალაქში ვარ და ვადევნებ თვალყურს საერთოდ დინამიკას პოლიტიკური ცხოვრებისა და გეტყვით, რომ ასეთი საჯაროობა, ასეთი გახსნილობა საქმიანობაში ალბათ დიდი ხანია არ ყოფილა ქართულ სახელისუფლებო სივრცეში. ასეთი მე ვიტყოდი დემოკრატიულობის ხარისხიც მეტწილად, მაგრამ ლაპარაკი იმაზე კი არ არის, რომ კარგი რა არის. კარგი რაც არის სამწუხაროდ ის ბოლოს შენ არ ჩაგეთვლება. 2-3 ცუდი გადაწონის ხოლმე გადაწყვეტილების მიღების დროს ყველაფერს და აი ეს 2-3 ცუდი დროულად უნდა გასწორდეს მეთქი, ამას მოგახსენებთ, თორემ სხვა ყველაფერი მადლობა ღმერთს რომ მიდის კარგად. ძალიან დიდი მადლობა, დიდი მადლობა. მადლობა თქვენ. არმაზ ახვლედიანი იყო დღის ბოლოს ჩვენი სტუმარი, მე ხვალამდე გემშვიდობები და როგორც ყოველთვის მშვიდობიან ღამეს გისურვებთ.